ქალაქო ზუგეში მშვიდობიანი აქცია მიმდინარეობს. საზოგადოების ერთი ნაწილი ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას აპროტესტებს. ჩვენ ვიდეროს საქართველოში იყოს ეროვნული ტრადიციული მართლმადიდებლობის დამყარებული თავრობა. აქციაზე მოყვებოდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე კონსტანტინე სარიშვილი. ეს არ არის პროტესტი, ეს არის ჩვენი ხალადგომა ქართული ტრადიციებისადმი და ეს არის მშვიდობიანი აქცია, და თემა საქართველოს დაინახოს, რომ ჩვენს ტრადიციებს ვიცავთ და არ მჭირდება თავს მოხვეული სოდომისტების და სხვა დანარჩენების რაც არა ტრადიციული მიდგომები. ბოდიშს თვითონ გიცნეთ ცოდვის დაკანონებას აღვნიშნეთ. რას ნიშნავს ცოდვის დაკანონება? ის ას მეუბნებიათ მიუღებელია, თითუმეტეს ჩვენი ძირძველი მართლმადიდებელი სახელმწიფოსთვის აი ამ კანონის მიღებას აღვნიშნეთ. და კონკრეტულად ამ კანონში რა არის ეს საწინააღმდეგო, რაც მაგალითად თქვენთვის მიუღებელია? Ну, амас деталურად შეიძლება უკვე გაბა შემოსიტყვას ისე უკვე გეტყვი. მე რაც ვიცი, ისიც საკმარისია, რომ აი ამ აქციაში ვარაც ძო. აქციის მონაწილეებმა რამდენიმე წუთით თეატრალურ მოედანთან გაჩერდნენ, რის შემდეგ ღვთისმშობლის მიძინები წარსულში გადაინაცვლეს.